გამოშვებას ხულოში, კურორტ ბეშუმში, მომხდარი ინციდენტით ვიწყებთ. დღეს ზემო, აჭარაში, შუამთობის, დღესასწაულზე, ჩასულ, ქართული, ოცნების, წევრებსა და ნაციონალების, მხარდამჭერებს, შორის, შეხლა, შემოხლა, მოხდა. ბეშუმში ჯერ პრეზიდენტი სააკაშვილი, რამდენიმე წუთის შემდეგ კი ბიძინა ივანიშვილი ჩავიდა. კურორტზე დილიდან მობილიზებული იყო მმართველი გუნდის მხარდამჭერთა რამდენიმე ასეული. იმ დროს, როცა პრეზიდენტი სიტყვით რამოდიოდა ბეშუმს ბიძინა ივანიშვილი ესტუმრა, თუმცა ოპოზიციის წევრებს კურორტის შესასვლელი მანქანებით ჩახერგილი დახვდათ. ისინი ტერიტორიაზე ფეხით შევიდნენ. პრეზიდენტის კორტეჟმა ტერიტორია მალევე დატოვა, ისე რომ ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების ლიდერები ერთმანეთს არ შეხვედრიან. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა ქართული ოცნების მომხრეები ალყაში მოარციეს. მათ მიერ მოწყობილ მეორე ბლოკადაში კი ბიძინა ივანიშვილი მოყვა. ნაციონალების დაჯგუფება სცენასთან არ უშვებდა. ქართული ოცნების ლიდერს ადგილზე პოლიციის მობილიზება დაიწყო. Şey anlamı çıkarabilir. Şu bak hemen bu problemi sor.